ბატონო, წინადადება თვითონ ცალკე აღებული საკმაოდ მნიშვნელოვანი წინადადება არის, თუმცა ეს არის იმ პაკეტის ნაწილი, რა მოთხოვნებიც გვაქვს მთლიანად ოპოზიციას. შესაბამისად, პაკეტიდან ამოგლეჯილი ერთი საკითხის განხილვა და ამაზე შესვლა, გამოსვლა, ამ ლოგიკით მაშინ სხვა საკითხებზეც ასე ნაწილ-ნაწილ უნდა შევიდეს, გამოვიდეს ოპოზიცია, შევიდეს, გამოვიდეს. ეს არასერიოზულია. შესაბამისად, თუ განხილული იქნება პაკეტი მთლიანად, რომელშიც შედის ვადამდელი არჩევნების საკითხი, რომელშიც შედის იგივე სრულად პროპორციულობის საკითხი, რომელშიც შედის საარჩევნო კოდექსის, ცენტრალური საარჩევნო კომისიების დაკომპლექტებას და შედგენის წესი და ასე შემდეგ, თუ ეს განიხილება, ამ შემთხვევაში აზრი აქვს მსგავს პროცესს. ანუ ეს რომ განიხილოს, მოლაპარაკება უნდა შედგეს და შეთანხმება უნდა შედგეს ოპოზიციასა და ხელისუფლებას შორის და ამ პაკეტიდან ცალკე ამოგლეჯილი თუნდაც მნიშვნელოვანი საკითხის განხილვისთვის ერთჯერადად ან სამჯერადად პარლამენტში შესვლა არ მგონია რომ ტაქტიკურადაც სწორი ნაბიჯი იყოს. სხვა გეგმა ხომ არ შეიძლება გქონდეთ, თქვათ, საბოლოო დარჩენა შემდგომ თუ კი თქვათ ჩაიწერეს რესპუბლიკელებზე ამბობ. გამორიცხავს. არა, მარტო ერთჯერადად პარლამენტში შესვლას კენჭის საყრელად ან ორჯერადად და ესეთ არასერიოზულ, არათანმიმდევრულ ნაბიჯებს სტრატეგია აღმაშენებელი გამორიცხავს ეს ერთი. რაც შეეხება რესპუბლიკელებს, არ მგონია მე ხა რაღაც ესე შეთქმულების თეორიები რა ერთხელ შევლენ და მე დარჩებიან, ეს უბრალოდ მათი გაჟღერებული წინადადება არის და შესაბამისად უბრალოდ ვამბობთ რომ არათანმიმდევრულია, ტაქტიკურად არასწორია მაშინ, როდესაც 4 პრინციპული საკითხია და ამ 4 პრინციპული საკითხიდან ერთ-ერთის ქვეპუნქტია აი ეს შეთავაზება, რასაც რესპუბლიკელები აყენებენ. მნიშვნელოვანი, მაგრამ ერთ-ერთი იმ რამდენიმე ათეულისგან და შესაბამისად ამის ცალკე ამოგლეჯა ეს არასწორია, აბნევს ჩვენ სამომრჩეველს, აბნევს ოპოზიციურ ფლანგს და ვფიქრობ, რომ ტაქტიკურად გაუმართლებელია ეს წინადადება. გუშინ ხათუნესამიძემ აღნიშნა, რომ ის დარწმუნებულია იქნება ოპოზიციის მხარდაჭერა მის ინიციატივას. რა აძლევს მას ამის თქმის საფუძველს? ქონდათ თუ არა თქვენ კომუნიკაცია ხათუნესამიძესა თუ ეს თქვენ ტელევიზორის საშუალებით? კი, არა, ტელევიზორის საშუალებით შევიტყვეთ, ეს ერთი. მეორე, აქ ნუ დავაბნევთ ჩვენ სამომრჩეველს და ზოგადად, ხო, მოსახლეობას. ამ საკითხის წინააღმდეგი არავინ არის, რომ ნებისმიერი შემდეგი არჩევნები გაიმართოს სრულად პროპორციულად, ხო? ამის წინააღმდეგი არავინ არის. ისეთ შთაბეჭდილება ნუ შეიქმნება, რომ აი რესპუბლიკელები ამის მომხრე არიან და ოპოზიცია, სხვა ოპოზიცია არ არის ამის. ამის მომხრე ვართ, მაგრამ კიდევ ერთხელ, ეს არის კომპლექტში აი 20-30 საკითხიდან ერთ-ერთი, რომელსაც აყენებს ოპოზიცია და აქედან ამოგლეჯილი ეს ერთი თუნდაც მნიშვნელოვანი საკითხი და ამის გამო პარლამენტში შესვლა, მერე გამოსვლა, მაშინ როდესაც სხვა საკითხებზე გაურკვეველია საერთოდ გველაპარაკება თუ არა ხელისუფლება, ეს არის დამაბნეველი და არასწორი. ხომ არ ფიქრობთ მათთან შეხვედრას უახლოეს მომავალში რესპუბლიკელებთან შეხვედრას კონსულტაციების გავლოს? დიდი ოპოზიციური, კი ბატონო, გეტყვით ბარემ, რომ დიდი ოპოზიციური შეხვედრა იგეგმება შემდეგ კვირაში და ყველა საკითხი განხილული იქნება. თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, ის ძირითადი 4 საკითხი, რომელიც აქვს ოპოზიციას სტრატეგია აღმაშენებელს, სხვა ოპოზიციურ პარტიებს, რომელსაც ხელი მოვაწერეთ, განვაცხადეთ, კიდევ ერთხელ ვიმეორებთ, ეს არის მოლაპარაკების საგანი. ამაზე უნდა შედგეს შეთანხმება ოპოზიციასა და ხელისუფლებას შორის. არ ვიცი, დავინახოთ, როგორ განვითარდება მოვლენები. თვითონ ნიკამ ახსნა ეს, რომ გირაოს სახით მას უკვე აქვს ეს ვალდებულება და ეხლა გირაოს კიდე გირაოთი დამძიმება და თანხის გაზრდა უბრალოდ არასწორია, სხვას როს თავი დავანებოთ. რაც შეეხება ეხლა ხელისუფლებას თუ შეეშინდება და რაღაც ვიღაცა მესამე პირს შეატანინებს გირაოს, არ ვიცი, დაველოდოთ რამდენიმე დღე არის დარჩენილი. მე არ მგონია, რომ ხელისუფლებამ ისეთი არაგონივრული ნაბიჯი გადადგას, რომ ან დაიჭიროს, ან კიდე ცალკე მხოლოდ მას უფლებამოსილება შეუწყვიტეს, იმიტომ რომ ეს მეორედ იქნება უკვე და პირველ ჯერზე მათ ნახეს რა ნეგატიური განწყობა გამოიწვია, როდესაც ერთი ადამიანი ნიკამელია იჯდა მთელი ქართული ოცნების წინააღმდეგ და მათ ასე ვთქვათ გარიცხეს, გააგდეს თავისი კოლეგა. ასე რომ არ მგონია, რომ ეს მეორედ განმეორდეს, იმიტომ რომ ეს იქნება მეტი რეპუტაციული დარტყმა ქართულ ოცნებაზე. ეს არის პროტესტის ფორმა და ახსნა თქო მაგას ვამბობ მან, რომ უკვე აქვს მას ეს გირაო და ახლა გირაოს დამძიმება ამ ლოგიკით შეიძლება ხვალ კიდე 100,000 დაუმატონ, მერე კიდე 100,000, ასე უსასრულოდ ხო ვერ გაგრძელდება. ამიტომ ვფიქრობ, რომ ფაქტობრივად შეიძლება ითქვას ეგრეთ წოდებული
თანაც ვადები გასულია ყველა და თუ მოსათხოვი იყო ერთი თვის წინათ უნდა მოეთხოვათ, იმიტომ რომ დეკემბრის ბოლოს გავიდა ის ვადა და არა თებერვალში. შეიძლება ითქვას, რომ დაუმორჩილებლობისკენაც მოუწოდებს მოქალაქეებს აეუბნება, რომ მათ ჯარიმები არ გადაიხადონ, ასევე დაუმორჩილებლობაზე განცხადება გააკეთა მიხეილ სააკაშვილმა და ანალოგიურად ის მოუწოდებს მოქალაქეებს, რომ დაიწყოს დაუმორჩილებლობა. როგორია თქვენი პოზიცია? ჩვენ პოზიცია და როგორ მიგაჩნიათ, რამდენად სწორი არის თქვა, რომ ნაციონალური მოძრაობის ლიდერი მსგავს განცხადებებს აკეთებს? მე სხვის განცხადებებზე არ გავაკეთებ კომენტარებს, მე ჩვენს პოზიციას მოგახსენებთ, რომ რაც შეეხება მშვიდობიან პროტესტს, თუ ასეთი პროტესტი იქნება და იქნება აუცილებლად, ჩვენ მას შევუერთდებით. იმიტომ რომ პროტესტი უნდა იყოს დიახაც, იმიტომ რომ ეს არაგონივრული შეზღუდვები, როგორიცაა 9 საათზე კომენდანტის საათის დაწყება, დიახაც არის არაგონივრული და ამას ყველანი უნდა შევეწინააღმდეგოთ, როგორც პარტიები, ასევე მოქალაქეები, იმიტომ რომ ეს პირიქით არათუ აუმჯობესებს ეპიდემიოლოგიურ ამძიმებს მას, იმიტომ რომ ვადის შემჭიდროვება ზრდის ადამიანების მობილობას და სიმჭიდროვეს. ამიტომ არაგონივრულია ეს და დიახაც ამას შევეწინააღმდეგებით ჩვენც. ბატონო, დეკლარაციებთან დაკავშირებით უნდა დღეს არის ბოლოა და დეკლარაციების შესაძლებლად რას აპირებთ თქვენ თუ იგებს მონაწილეობას თუ შეავსებთ ან სავარაუდოდ კი ბატონო, სავარაუდოდ დღეს არის და სავარაუდოდ ჩვენი 4 დეპუტატი ვინც გავიდა სტრატეგია აღმაშენებიდან შეავსებს ამ დეკლარაციას გამომდინარე იქიდან რომ თვლით რომ ეს არის გამჭვირვალობისთვის საჭირო პროცესი და საერთოდ თვლით რომ არა მარტო არ არის ეს ბმული მანდატებთან, თვლით რომ პოლიტიკაში ჩაბმული ადამიანები ისედაც ყოველწლიურად უნდა ავსებდნენ დეკლარაციას მეტი გამჭვირვალობისთვის, მეტი სანდოობისთვის. აქ თუ რამე ვინმეს რამე დასამალი აქვს, ეს არის ქართული ოცნება და არა ოპოზიციური პარტიები და მათი ლიდერები შესაბამისად სავარაუდოდ შევავსებთ და არ მიგვაჩნია ეს რაღაც პრინციპულ საკითხად, რომ ამით ვთქვათ რაღაცას ან ქართული ოცნების ნებაზე მიდიხარ, ან ვიღაცის ნებაზე. ჩვეულებრივ გამჭვირვალობის პროცესი და პირიქით, უფრო მეცაც გამოვდივართ ინიციატივით, რომ პოლიტიკაში ჩართული ადამიანები ყოველ წელს ავსებდნენ დეკლარაციას გამჭვირვალობისთვის, რომ ვიცოდეთ ვის რა ქონება გააჩნია, იმიტომ რომ ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ შევადაროთ თუნდაც 2-3 წლის წინ არსებული მათი მდგომარეობა. ევროპულ საქართველოში საუბარი არის, რომ ბოლო პერიოდში აქტიური